ევროპის პოლიტიკური გაერთიანების სამიტის დეკლარაციაში ქართული მხარის წინადადება აისახა. საუბარია შავი ზღვისა და კასპიის ზღვების რეგიონული კავშირების გაძლიერებაზე. საქართველოსთან, უკრაინასთან, აზერბაიჯანთან, თურქეთთან ერთად ჩატარდება ტექნიკური დიალოგის სერია ენერგეტიკული კავშირების მხარდასაჭერად. პრემიერ-მინისტრის მონაწილეობით ევროპის პოლიტიკური გაერთიანების რიგით მეოთხე სამიტზე საქართველო 50-მდე ქვეყნის ლიდერის მიერ შემუშავებულ დეკლარაციას შეუერთდა. მანჩი გაბელია გვერდდება პირდაპირ ეთერში. შავი ზღვის წყალქვეშა კაბელი ერთ-ერთი პროექტი იქნება, რომელზეც საქართველო გამოცდილებას და ინფორმაციას გააზიარებს. როგორც ვიცით, საკმაოდ მაღალი მოლოდინია ევროკავშირის წევრი ქვეყნების მხრიდან ამ პროექტის მიმართ, რომელიც უნდა გახდეს ენერგეტიკული გამტარი. დოკუმენტში ჩანაწერი ასევე გულისხმობს კასპიის ზღვის რესურსების ხელახლა გადახედვას და რეგიონული მასშტაბით განხილვას, თუ როგორ შეიძლება, რომ კავშირები ამ კუთხით გაღრმავდეს. საქართველოს პარლამენტში ამბობენ, რომ იმ ფონზე, როდესაც ევროპისთვის ენერგეტიკული უსაფრთხოება მნიშვნელოვნად არის მიბმული პოლიტიკურ უსაფრთხოებასთან, განსაკუთრებით იზრდება ამ დოკუმენტის მნიშვნელობა და საქართველოსა და ევროკავშირის ქვეყნებს შორის კავშირების დატვირთვა. ამ ჩანაწერმა კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა საქართველოს როლს და მნიშვნელობას ენერგოუსაფრთხოების ნაწილში, აგრეთვე აღნიშნა, თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის საქართველოს როლი, როგორც დერეფრის, რათა კასპიის და შავი ზღვის ქვეყნის ენერგორესურსზე დაუკავშირდეს ევროკავშირს, ევროპის ქვეყნებს, რადგან ამითი უზრუნველყოფილიყოს ენერგოუსაფრთხოება ევროკავშირის და ევროპული ქვეყნების. და ეს ჩანაწერი არის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი და კიდევ უფრო მეტად აძლიერებს, რა თქმა უნდა, ჩვენ ქვეყნისადმი ინტერესს და მნიშვნელობას ენერგოუსაფრთხოების ნაწილში. კარგი პლატფორმაა იმისთვის, რომ ქონდეს საშუალება ეკონტაქტო სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენელს. ამ შემთხვევაში ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო ის, რომ ჩვენ ზიანდადება, რომელიც ეხებოდა დაკავშირებადობას და ენერგეტიკულ უსაფრთხოებას, ეს აისახა საბოლოო დეკლარაციაში. ასევე პრემიერ-მინისტრს ჰქონდა საშუალება, რომ გასაუბრებოდა როგორც ევროკავშირის ლიდერებს, ასევე სხვა სახელმწიფოს ლიდერებს ორ ფორმატში. ამიტომ სასარგებლოა ასეთი ტიპის შეხვედრები და ჩვენ ყოველთვის მივიღებთ მაშინ მონაწილეობას. შავი ზღვის კაბელი და ალტერნატიული მარშრუტები ენერგომატარებლების მიწოდების ევროპაში, მით უმეტეს რუსეთ უკრაინის ომის შემდეგ, აქტუალურია და ზოგადად კარგია. ელექტროენერგიის მიწოდებაში და საერთო სივრცეში ჩაბმა ზოგადად ძალიან ზრდის ეფექტიანობას ჩვენი ენერგეტიკის. და პლუს, უბრალოდ ეს კარგია პოლიტიკურადაც, ევროპასთან მიბმული ვიქნებით. ევროპის პოლიტიკური გაერთიანების სამიტზე დეკლარაციას ირაკლი ყობახიძემ 50 ლიდერთან ერთად მოაწერა ხელი. ამ შეხვედრის მასპინძელი ამჯერად იყო გაერთიანებული სამეფო და დეკლარაციამ, რომელიც მიიღეს სამიტის ფარგლებში, საბოლოო ჯამში გააერთიანა ევროპისთვის როგორც პოლიტიკური, ასევე ეკონომიკური პრიორიტეტები.